პირველ ნოემბერს გარანტირებულად სააკაშვილის ბოდიშით. ო, რა იყო? რატო? სააკაშვილის პარტიაც, რა თქმა უნდა, იქნება სამთავრობო კოალიციაში ბუნებრივია. ივანიშვილის რეჟიმი ფიქრობდით, ეხა მიყურებს თუ არა? ივანიშვილის რეჟიმი მთავრდება. მიყურებს თუ არა? ო, მიშაზე ფიქრობ. სააკაშვილის რეჟიმი თუ არ იყო რეჟიმი სააკაშვილის ხელისუფლება? არა, ეხა არა, არ არის აქ. არა, იყო თუ არა? შევარნაძეს რეჟიმი იყო. მანამდე სამხედრო საბჭო რეჟიმი იყო. ესაც რეჟიმი იყო, მე ასე ვთქვი, კი?